ადამიანს, რომელსაც ძალიან ბევრი ბავშვი ეძახის დედას. ძალიან ბევრი შობელი ეძახის დედას. და მეც ყოველთვის ესე მიმართავ. დედა თინათინი, მითხარით მონატრებაზე. ჩემი ცხოვრებაში ესე რო თქვა მონატრება 21 წლიდან დაიწყო. 21 წლამდე არ ვიცი ვერ ეხა ვიჯიქიდა ვფიქრობდი ნიტ 21 წლამდე რამე მენატრებოდა თუ არა. აღმოაჩინე რომ არაფერი. 21 წლიდან რატომ? 21 წლის ვიყავი, როდესაც ომი დაიწყო აფხაზეთში, ჩმესოხუმელი ვარ. 22 წლის ასაკში, ნუ ომის ვეტერანი ვარ. ომში შევქვენით ოჯახი მე და ჩემო მეუღლემ. პერევალს გადმოვადით, 9 დღე დაღამე პერევალზე ვიყავი ფეხმძიმედ და სვანიჩი დაიბადა მამანტრი. აი 21 წლიდან არის ეს გრძნობა ჩემში და თავიდან მენატრებოდა სოხუმი, მენატრებოდა სახლი. მენატრებოდა ჩემი პროფესია, მე ვცეკვავდი სახელმწიფო ანსამში, სცენის მტვერი, აი ეს ოვაციები, აპლოდისმენტები, გასტროლები, ძალიან მხიარული ცხოვრება მქონდა, ძალიან ფერადი. და ამ სოხუმში ესე ვიტყოდი, რომ მილედის არაფერი არ ენატრებოდა და დღეს უკვე თინათინ ძალიან ბევრი რამ ენატრება და აი ესე დაიწყო. სულ მეგონა რომ ამაზე ვარესი კიდე რა შეიძლება იყოს, ხო? ძალიან ბევრი რამი გადავიტანეთ. თავიდან დაიწყე ცხოვრება, ყველაფერი, სხვა პროფესია, ამასაც გაუძელით და ვფიქრობდი რომ აი დასრულდა ყველაფერი, რიგზია ნორმალურად მყავს შვილი, ყველაფერი რაღაცნაირად დაალაგდა და აი იქვცდებოდი ზუსტად და ყველაზე დიდი ტრაგედია და ყველაზე საშინელი მონატრება, აი უკვე 13 წელია, რაც ამ ტკივილით ცხოვრობ და ამას არაფერი არ შეედრება ნამდვილად. ეს მონატრება იმდენად შინაგანად გრნის, იმდენად გაცარიელებს, რომ ამას ვერ გადასცემ ვერავის სიტყვებით, ღმერთმა დაიფაროს, ჩემ მდგომარეობაში მყოფი ადამიანი გაიგებს, რასაც ვამბობ და იმაზე კარგად და მძაფრად მაქვს ეს შეგრძნება, იმიტომ რომ ჩემი ერთადერთი შვილის შემდეგ კიდევ 157 შვილი გავაცილე და ისინიც მენატრებია. შვილი მკვდარი დედა ვარ, არ მიყვარს ეს სიტყვა, ეს რაღაცა რეგალია, მაგრამ ჩვენ მდგომარეობა ძალიან უხდება. იმდენად ხო მწარე წინადადება არის და მწარე სიტყვა და აი ზუსტად ამ სიმწარის პირშიც კი გრძნობი, იმ სიმწარის გრძნობა გააქვს, გემოთიც კი ხვდები და მე სხვადასხვა შვილზე და ჩემს ბავშვებზე კიდე სხვადასხვა ემოციები და გრძნობები მებადება ყოველთვის, იმიტომ რომ ყველას სხვადასხვა მომენტში ვიხსენებ, იმ დღის სუნიც კი, იმ დღის სუნსაც კი გრძნობ და მე ვისურვებდი, რომ მე ვიყო ესეთი მხოლოდ და მე მტკიოდეს ესე ძალიან, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ესე არ ხდება. ამ ტკივილს არაფერი არ შეედრება. რაცაც ქვია შვილის მონატრება. აქ ფიზიკური, ფსიქოლოგიური, ინტელექტუალური და ფიზიოლოგიური, რომ ვერ ჩაეხუტები და ყურში რო არ გესმის ის ტკბილი დე ამაზე რთული და მძიმე არაფერი არ არის. თქვენ არაერთხელ გნახეთ ბავშვებთან ერთად, როგორ იღიმით, როგორ იცინით, ყველაფერს აკეთებთ და იმ წამს, როცა მე თქვენ ხედავთ, თითქოს არ გახსოვთ. მე მინდა ესა დავიჯერო. თქვენთან რა ხდება? კი არის, ესეა ნამდვილად. ძალიან ბევრი სიხარულიც მაქვს ამ ყველაფერთან ერთად და მართლა ჩემ შვილებთან, რა ვიცი, ცეკვა, რას არ ვაკეთებ ყველაფერს, ოღონდ ისინი გავახარო და მათ ძალიან უყვარს, თუ მეუბნებიან, რომ ჩემი ღიმილი უხარიათ და ოღონდ რა არის, იცით, მთელი დღე ხო ესე ვარ მათთან ერთად, ძალიან მიხარია, ძალიან ბედნიერი ვარ, მაგრამ როდესაც ვრჩები მარტო ჩემ თავთან, აი მაშინ მიჭირს ძალიან. და ზოგჯერ ვფიქრობ, რომ
როგორც დედაცინეთილი ბედნიერი ვარ, მაგრამ როგორც მილედი ძალიან უბედური ვარ. აი ძალიან. და სიმართლე გითხრათ, ამ ჩემშვილებმა ისე გააკეთეს, რომ არ მაქვს იმის უფლება და იმის ფუფუნება მე რო დღისით ვიტირო, ან ცუდად გამოვიყურებოდე დაღურემილი, იმიტომ რომ უცებ შიში აქვს, რომ ესე იგი ვიღაცა ცუდად არის და რომელი მეკითხებიან, აი ვიღაცა ესე იგი ძამძიმედ არის და საშიშროება ემუქრება. როდესაც უკვე მარტო რჩევი ჩემ თავთან და საძინებელში უნდა დავიძინო, აი სუცილებს რომ გავითიშ, რომ არ ვიფიქრო, თუ არა როგორც კი ვიწებ ფიქრს, აი იქ უკვე ძალიან ძალიან ცუდად ხდები ხოლმე და ყველაზე ძალიან მიჭირს უცხო რამე მტკივა. იმიტომ რომ мама ანდრია იყო ისეთი ყურადღებიანი შვილი, ძალიან პატარა რო იყო, რამე რომ მჭიოდა, დამიჭდებოდა ასე და დედა როგორ ხარ, როგორ ხარ, ვეუბნებოდი, არა მიშალზე და ცოტა ესე მე ვერ ხვდები, ვერ მივხვდი ჯერ და ყოველ ორ წუთში რომ მეკითხებოდა, მერე მივხვდი რომ გარეთ უნდა წასვლა თამაში და ეძლოდება როდის უკვე კარგად. და ვეტყოდი, აა დედა კარგად ვარ, შეგიძლია წახვიდე, გავიდე და სათამაშოდ ყოველ ხუთ წუთში მაინც შემოიპედ. აი ეს ნუგეში ძალიან მაკლია მისი. იმიტომ რომ ეხა ჩემ ბავშვებს ხო ვერ ვეტყვი, მე რაღაც მტკივა, იმიტომ რომ მათ ჩემზე ძალიან მტკივათ. აი ეს მომენტია ჩემთვის ყველაზე მძიმე და რთული, როდესაც მე რამე ფიზიოლოგიურად მტკივა, მაშინ საშინლად მენატრება და როდესაც რამე კითხვა მაქვს, რომ აი ნეტა რას მირჩევდა, იმიტომ ჩვენ მეგობრები ვიყვით მე და мама, ტრიც ძალიან ახლო მეგობრები და როდესაც უკვე გაიზარდა, სადმე მივდიოდით, ეკითხებოდნენ ხოლმე, შენი და არის? და ეს ჩუმად კითხავდა, დე რა უთხრა, ეხა დაახართო დედა, დედა ვეუბნებოდი, შვილო რა და? აი ძალიან ისეთი ახლო ურთიერთობა ქონდა და მაშინ მენატრება კიდე, როდესაც მისგან რჩევა მინდა, მაგრამ მაინც ახერხებს ამას. ან დამისიზმრება, ან ის რა კითხვებიც მაქვს სრულიად უცნობმა ადამიანმა, უცნობმა უფრო არა, აი ახლო ბელმა, შეიძლება ზოგჯერ ვიღაცა მოვიდეს და პირველად გავიცნო და იმ ადამიანისგან გავიგო ის, რაც მე მინდოდა, რა კითხვაც მქონდა მე მასთან. და ესეთი არის ჩემი ცხოვრება ამ ქვეყნად და იმ ქვეყნად. ხან აქეთავარ, ხან იქითავარ. დიდი მადლობა.